Çantır alır mı bibliotek aşırı gibi? Kapı çamak alır mı bibliotek? İt falta. Kulubi. Bir gülü bebi ciri tadat. Handaz mı bir adam yani bir? Sağ grup literatura zırt. Ama toht. Kapı çöni sakarılın çerle gül. Dres magalı tatında bir sağ grup. Godirci çok el. Çok el zel. Uçak çöm sıkıyamad. Balakı bir de bir tip patara çireli çiğdi amuprinde. Da çarşı ayıcıra. Tan tıkırıyalak mit izahoda. Ças çaval. Ես նա մոյ բյուտունա, բատարա ուպլիստում, սրատոմ։ Սրատոմ եմ իմ էչներում, ամ ուպլիստում իս ավտորի էքսյուպերի, իսհետիվ է ամաղլեմուլի, դա թիտոն ամտ կատմուս եմ դա ուպլիստում իս ախես, իսհետիվ է ամաղլեմուլի, ոցնեբեմիս իգորոգործ չուելի ծաս ծավալան։ Ես չիտի, ապրինդեպա ծաստավալ իձախիս, հաղաց գարդողոս խարձ մի աղծերս, մեր ուկ ան բրունդեպա դա ուտղույ, հոգո պիքրով, դրախտեպա, իրատոմ չայի պիքրա ես է ուծնա ուրատ գոդերդի չոխելմա ես։ Ունդա վիոցնեպոտ իսերում սինամդույլ է սարմովծ ձտետ, այդ ծաստավալ աստրագետիա իմար երում ռիալոբաս վեր աղիքվավս։ Մանլս երտլ զերու ավիտ է ուգել կիվ բեղա աղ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 ա
განსაკუთრებით. ლიტერატურა რო ხაზგასმა და რაღაც მოწოდება არ შეიძლება, მოსაბეზრებელია ის. ეს იგი საზღურებია. ეს გაუთქმება. საზღურებია რომ დაგქონდეს. აა, ორი შემთხვევაში არა ისეთ ბეჭი დარტყმული ან რა. სამშატო ბრუნდება უკან და ტყუი ტყუი ტყუი. აი, ეს საზღურებია, ეს გოდი ძახელმა იცოდა. ეს ადამიანი გორდილია, სასა და დედამიწას შროდის. ის მიზიდა შეიძლება ისინია ძალ მომრავი სერმეები და შეიძლება საერთოდ. ხო. და ძალიან ძნელია ბოლომდე ჩავწუდა თუ არ შევდეთ. არც შევწუდეთ, არც არის. უდიდესი ფილოსოფია საჭირო. უდიდესი ფილოსოფია ის ნაწარმო. არ მეძება სიამოვნების მაინცებს და მორჩა. მე ჩოხერსა ნაწილობრო მე ვაჟაფშაველასთან ვაიგივა კიდეცა არა იმიტომ რომ ორივე მთის ხალხი არიან აი ესეც აზროვნებით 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 ფილოსოფიური სიღრმით ყადახან შვლის ნუკრის ნამბობს გამახსენებს ზოგიერთი ნაწარმოები ამისი ისი არის მიმაჩნია რომ იმსახურებს ფართო აუდიტორიის ყურადღებას სასწავლო იმიტომ რომ ზოგად საკაცობრიო იდეებია წინაპლანზე წამოწეული როგორც ხო მოთხრობებში ამასთან დაკავშირებით აი ეს დასასრული დასკვნის სახით რომ აქვს აი ეს წავიკითხოთ და ის გაგვცემს პასუხს ნამდვილად ეს ოდნავ ცისკენ ამოწეული მიწა ზემოთ დარჩენილ თითქოს იმას მიანიშნებდა რომ მის ქვეშ ზეცაში წასვლის სურვილის შეპყრობილი ცისწავალა იწა და ვინც კი ნახავდა გულის წდებოდა ეს სურვილი ხომ მეტნაკლებად ყველასა გვაქვს ზოგი ვამჟღავნებთ ზოგი გულში ვიმახავთ სამუდამოდ აი თვითონ გასცა პასუხი თვითონ გოდენს ჩოხალმა თვითონ გასცა პასუხი კი აი ამ უსაქმროებას შავჩოხიანმა შავმა ღრუბლებმა და მის არსებაში ერთსა და იმას ნიშნავს სული. ასანაური და სოფელ ბაცურში მიდიოდა. ორიან გზაზე ფეხით ცურდებოდა. ნიავის ყოველაზე მიმინებდით და ვიჩურჩილებდით.